გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ვეთამაშებით მონაკოს და შეიძლება მილანთანაც მოგვიწევს თამაში. არ ვიცი ზუსტად რა და როგორ მოხდება. მაგრამ ერთი ის ვიცი, რომ საფინალო მატჩია და გვინდა არ გვინდა უნდა მოვიგოთ. გუნდიდან გავუშვი ჰარი კეინი, რადგან დიდად არ მომეწონა ეგ ფეხბურთელი. ბევრ მომენტს მიმაზავდა, კაროჩე სტრაფიც არ იყო და გუნდს არ ადგებოდა მოკლედ რა. ნუ კი მეორე ტაიმში, ოღონდ მეორე ტაიმში მე ვგულისხმობ იმას ასოცი წუთით რომ მიდიოდა ონლაინში თამაში, მანდ უკვე მეხმარებოდა, იმიტომ რომ ძალიან დაღლი დაცვას უკვე 70 ოვერალით ასწრებდა, თუ თორცები უფრო მეტი ხონდა არ ვიცოდეთ, მაგრამ რაც თავარია ასწრებდა, მაგრამ მაგ დრომდე ძალიან უაზრო თამაში მიდიოდა მისი ჩათვლით. და არ მომეწონა აქედან გამომდინარე, რომ ვინმეს თუ ყავთ და იყენებთ გამაქსულ ჰარი კეინს, კი ბატონო, იმედია უკეთესი არის. კარგი პასი კილიან მბაპე. ახლა რაც შეეხება გუშინდელ მატჩს საქართველოს-ისრაელისას, არც თუ ისე კარგი იყო. იქიდან გამომდინარე, რომ ისრაელი არც ისეთი ძლიერი გუნდია, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. საქართველოსთან შედარებით ძალიან არა ისეთი გუნდი, რომ საქართველოს ვერ მოგაუქაჩოს ან ვერ მოუგოს რა. უბრალოდ შეთამაშება აკლია გუნდს, ჩვენ გუნდზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა. აქედან გამომდინარე, შეუთამაშებული გუნდი ძალიან უაზრო შეცდომებსაც დაუშვებს. როგორც შეტევაში, ასევე დაცვაში. იმიტომ რომ ერთმანეთის არ ესმით, არ იციან ვინ სად როგორ ადროსას გააკეთებს, აქედან გამომდინარე არ მიდის თამაშები ისე, როგორც უნდა მიდიოდეს. ბუკაიო საკა მიდი, ოპა, მშვენიერი მარცხენა. გონი საკა გვიბრუნდება თავის ულამაზესი მარცხენებით. მშვენიერი მარცხენა და გამოვიდა. რასაც მიჩვეული ვარ მე პირადად საკას შეძენის დღიდან. ძალიან ლამაზი მარცხენა. მივესალმები საკას ეგეთ გოლებს, რაც მეტი მით უკეთესი. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ონლაინში უნდა გქონდეს ეგეთ რაღაცები, მაგრამ არ გააქვს ონლაინში. მონაკო მოდის შეტევაზე, ნუ მონაკო არც თუ ისე სუსტი გუნდია. და შეუთამაშებელი გუნდის არ არის თლად. და აქ მე სპასი ვინისიუსზე გასულია, გინდა არ გინდა. 90-იან ვინისიუს ვეღარ შეაჩერებ, რომ გინდოდეს. კაცი იმენა რა ვიშნე. რა კაი დრიბლინგი აქვს ეს ვინისიუს, ჩვეულებრივი სერუნდი ვიზახი, რადგან სწრაფია, სწრაფადაც აკეთებს, მოკლე ფინტაობას ასე ვთქვათ, თავის თავზე. ბარელა, ნუ ბარელაც შესანიშნავი ფეხბურთელია. ნახევარდაცვაში რა თქმა უნდა. წინა ვიდეო თორცები 10 ლაიქამდე ავიდა, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ აღარა ისეთი აქ რა სეივი დადო. ხო იყო სეივის დონარუმოსი. მიგჯერ ვარდანაში იდეალურად იდამაშა. გონი არ იყო. არ ყოფილა, ნუ ასეივებდა, მაგრამ გაუშვა როგორც ჩანს ეს ბურთი. ой, მბაპე. ბარელა. ლამინე. იამალი არაო. ლამინი იამალი. აკიოლო ვიღაცა. რა კაი დაარტყა, ბიჭთან რაიანო ვერც გავაჩერე ტიპი. და დონარუმა ერთ-ერთი საუკეთესო მეკარე წლევანდელ სეზონში. მოიშორა ყველა და ყველაფერი. სამი კაცის გარემოცვაში რა უნდა ქნას ცველმა ძმაო, ნახევარმცველმაც კარგად მოიქცა და ვინიაო, ვინი. სწრაფია კიდე, აი ჩვენი ვინი და ეს რა პასია.
ნუ შემთხვევით ეგეთი უშნობასიც გამოგვივიდა, იქ არაფერი. ვინისიუსი. ვა, ბარელა და ვინისიუსი ერთმანეთს ჩაიხლარდნენ. ეგ უკვე არ მომეწონა კუნდე. თუ არ იყო კუნდე. ვალვერდემაც გადააგდო უფრო ახლოს ვიდრე შეიძლებოდა. პენალი. თვითონ ხა ბურძარი თამაშა? ვა. რა გადაურჩით ბიჭო გადაო? ის რა შეცდომა დაუშვა. De Bruyne მიდი ვაიმე. რა კარგად გაუგდო რა და კილიან მბაპე. მაგრამ ხდება ყველაფერი ხდება. ნუ ის ბოლო უნდა იარა. მაგრამ ეგ არაფერი და ისიც ასე რა კაი კადრები ვალვერდი მიდიას წინ, მაგრამ ვალვერდი რატო წევს დონარუმა? ახ საინტერესო ნუ კარგით. ამნიშნულობა ვინ აწევს რა გუნდში, მაგრამ ძირითადად დონარუმა წევს. რადგან თითქმის არაფერს არ აკეთებს დაცვის გარდა. ეს ერთი ხელი მოვიგეთ. შემდეგი ხელი არის მილანთან. ტრანსფერებში ვინ ყავს? ქართველი თუ დავინახე, ეგრევე ვყიდულობ. კომანი არ მინდა, ის არ მინდა, ის არ მინდა. მოკლედ ახლა ვინა შემდეგი. ნუ იგივე. ინტერის მილანი. იან სომერი ნუ ვიცი რა მეკარიცა, ხო? გამომწერს ყავს და ვიცი. ქუთაისი როა გუნდი აი მაგას ყავს. იან სომერი. ოპა, ჩვენი წნელი უბერებელი. თეთრი ულვაშები აქვს და იქ რათას მიგებს არ ვიცი. არ ვიცი, მოკლედ ჯენ ლაუნჩი დონარუმა მეკანო როდრისა ისა ნუ ინტერის მილანთან ცოტა არ იყოს გაგბიჭირდება თამაში. სრული შემადგენლობით არ არის, მაგრამ ხო ეს თასი წამოვა ჩვენთან დღეს. თუ რა თქმა უნდა მოვიგეთ და პენალტების სერიამდე არ მივედით, რომ პენალტების სერიაში ხშირ შემთხვევაში ვაგებ. იმიტომ რომ კარგად არ მაქვს დაცდილი პენალტების სერია და პირველივე წამს ჯარიმა. ჯერ არ დაწყებულა თამაში. ამათი ესეთი შეტევები არის სახიფათო ძალიან. საჯარიმოდან ამათი შემოტევები არის სახიფათო. და მაქსიმალურად სწრაფად უნდა გამოვიტანოთ. რომ კონტრდაზვერვა კონდეს და ბაპე. კარგია ბაპე მიდი. ჯარიმა შენი არ მემიშვალა მეკანე და წითელი აიკი და აკანჯი. რის გამო პროსტა რომ ერთი გოლი არ გასულიყო. ნუ ეხლა გავა ჯარიმით. ძილს მოხდა ბიჭო. იღბალი არ გინდა ისიც ძილს მოხდა. ვინი. ვაიმე ორ კაცში მიძრებოდა, მაგრამ არ გამოვიდა ის რაც ჰქონდა ჩანაფიქრად. და ბაპემაც ვერაფერი ვერ იქ ლუკა მოდრიჩის ყიდვა შემეძლო, მაგრამ არ ვიყიდე თავისი სუსტი ოვერალის გამო 82 ჰქონდა ოვერალი. პასებით კი ბატონო. კარგი ვიღაცა, მაგრამ მოაწოდა აი მე ვალვერდისთან ის მისულიყო. იგრო ვალვერდისთან მისულიყო შორი გასროლა იქნებოდა და რავი იდეალური და ლაუტარო მარტინეზმა ფინტები მოინდომა და ეს რა პასი გადის ტურამზე. ოპამეკანო გამოვიტანეთ. კილიან მბაპე. ვაიმე მბაპე. მოკვდა ფეხბურთელები.
წინართული თამაშიდან ვერ აღიდგინეს თავი ვერცერთმა. წესიერად. ვალვერდემ კარგი ჩაჭრა, მაგრამ საინტერესო პირველი ტაიმი გამოვიდა. იყო მომენტები, ორივე მხარეს არა, მაგრამ ჩვენ მხარეს მაინც იყო. წაბული მატჩი. შემადგენლობაში ვინ შეიძლება რომ შევცვალოთ, რაფალიაო და ჰალანდი? ჯერ არავინ არ მინდა მოკლედ. ჯერ ხოთზე არიან. ვირჯილ, ვაიმე ვირჯილას პასი. ვალვერდე. ვალვერდე, აბა რა, ისევ გუნდის კაპიტანი თუ გაიტანს ამ გოლს. და ამ შედივრს. ვალვერდე არის იდეალური ფეხბურთელი. მაგრამ მომწონს ნახევარდაცვაში ვალვერდეს სახით რომ ყავს ვალვერდე. ვახში. ეს ორი მატჩი წამოღებულია და ოხო აქ რა თამაში მიცე მინდესი დაბალი პასებით აბა. საკა კარგი პასია ბუკაიოს საკა შეუულია მარცხენათი და იან ზომერი გადაფრინდა იმენა რავი ეს რა ნახტომი გამოგონს იან ზომერი მაგრამ კარგად გადაფრინდა და ნუ კაი დარტყმა და კაი სეივიც ვინისიუსი და იან ზომერმაც ეს მოიგერია მეორე ტაიმში იან ზომერი საკმაოდ კარგად ინახავს თავისი გუნდის ვალვერდე ესეთი კარგი პასი და კილიან მბაპე დაბალი აი ბურთი გაუშვა მაგრამ ვალვერდემაც კარგად დაინახს საკმაოდ და იან ზომერმა ეს ბურთიც ბარელა ნიკოლოს ბარელას არ შეუძლია ეგეთი გოლების გატანა მაგრამ შეუძლია ვალვერდის თუ მივიდა რა თქმა უნდა ვალვერდამდე ის ვინისიუსის შანსი რა ვინსტია ბიჭო ეგეთი ვალვერდი რა კაი დაარტყა ეს ვინა არა შორეული დარტყმებით არ გამოგდის არაფერი მაგრამ 1-0-ს დავუმთავრეთ მილანის ინტერს მიდის ვინისიუსი თუ ვინ იყო ეს ესეც მოვიგეთ რთული მატჩი 1-0 სეტიზე ორი ფინალი ფედერიკო ვალვერდემ ასწია ეს თასი შვენიერი და თვითონ გახდა მატჩის გმირი და ნუ იან ზომერი რა თქმა უნდა თავის გუნდში ერთ-ერთი საუკეთესო იგი იყო და ვეთამაშებით ლიცის შემდეგ ვიდეოში რა თქმა უნდა ეს ყოველივე თუ დაგაინტერესებთ რა თქმა უნდა ხო ვინც აქამდე მოხვედით დამთავრდა ეს დივიზიონი გადავდივართ ახალ დივიზიონში და გამოვუშვით იდეები როგორ და რანაირად მოვიქცეთ ახალ დივიზიონში ვინ ვათამაშოთ ძირითადში ვინ გავხოთ ბორბარდირი და ეგეთი რაღაცები გელოდებით ყველას და ვინ იყოს ძირითად შემადგენლობაში მეკარის ჩათვლით ყველა მადლობა წინასწარ ყველას ნახვამდის